კურიერი მოვიდა მეგობრებო. რაღაცებს ვიწერ ხოლმე, რაღაცები გამოვიწერე რა და წინა წელს გამოვიწერე რაღაცები, აი ეს ვიყიდე მაგალითად ბალიშის პირი და კიდე რაღაცები. ხო და მე ქონდათ გათამაშება და აი ეს რო გამოვიწერე, სხვა რაღაცებიც მაქვს ახლა გამოწერილი, მაგრამ იმერს მერე გაჩვენებთ, ახლა სკოლაში გავდივარ და მეჩქარება. ეს რო გამოვიწერე, მერე მომყევი გათამაშებაში და აი ესენი მოვიგე, ნახეთ. შაშან წლის ბოლოს ორჯერ მოვიგე ჩაისტილოები. ჩაისტილოებში მქონდა იღბალი. ნახეთ როგორი ყავა ახატე და რაღაცა კაი ნაჭრისა, რაღაც სასაჩუქრე შეფუთვაშია. და რა ვიცი, მშვენივრად გამოიყურება. ჩაისტილოები, რა ვიცი, ბევრი არასდროს არ არის და აი ნახეთ. ეს ფერი მაინტერესებს, სუჭყიანი ვარდისფერი. და ზომა. ნახოთ. აი. კაი ნაჭერია სხვათა შორის. და იმ ზომა, რაც იქა მაგ დაკიდული. დაახლოებით რა. შეიძლება ცოტა დიდია ოდნავ. ესე გამოიყურება. ასევე ძალიან დამაინტერესა აი ამ ბალიშის პირებმა 2 ცალი ღე და 12 ლარი. არ ვიცი, იაფია თუ არა. ეს წამით გავხსნი და განახებთ. ნაჭერი ძალიან კარგია, ემჩნევა, ბამბის არის, რაც ჩემთვის მთავარია. და ეს რომანი თურქული არ არის? თურქული ყოფილა კი. აი ესე. მოვაძრე ეს. ლამაზი და ლამაზია, ნახეთ. აი. ძალიან საყვარლობაა. ძალიან მიყვარს ბალიშის პირები და თეთრეულები, ხო იცით, თან თეთრ ფერებშიც ძალიან მიყვარს. ოი, კაი დიდი, უი, მე რა მხევადი ყოფილა, ნახეთ. ძალიან დიდია, თითქოს, თუ რა ვიცი. არა, თითქოს ზომა სტანდარტული აწერია 50, 70-ზე წავიკითხე თითქოს ერთი წამით. აი 50, 70-ზე. მაგრამ ესეთი დიდი რატომ ეჩვენება თითქოს ჩემ ბალიშის პირებზე დიდი თეთრეულს რომ აყვა. არა, თავარია. პატარა არ არის და ულამაზესია, ნახეთ. ნახეთ. აი, იცით როგორი შეკერვა არის? რატო ჩანს დიდი, აი აქ კანტები აქვს. რეალურად აი აქედან აი აქამდე უნდა იყოს ჩვენი თეთრეულს რომ აყვება ის ბალიშის პირები ხო აი ესეა შეკერილი, ნახეთ, ესე და უფრო პატარა ჩანს. და ესენი რო აქ ამას აქეთ კანტები, მაგაში ხო ეს ადგილი ხო ცალკეა და ამაში არ დევს ბალიში და იმიტომ დიდი ჩანს. ძალიან ლამაზია. ძალიან მომეწონა. ეს როგორ შეშეჭილო დგას, ოგო. ნიკორაში მოვედით, ხო და ისე. სწავლა დაიწყო და ჩვენ ნიკორაში სიამოვნებით დაიწყო. რა ის მოვედით? აი. რა. რა არის მანახე? აქ შეიძლება საათი იყოს 200-ია სადღაც. აა, თუ ეგ მომგებიანია. სკოლიდან ესეთი ყური იყიდა წასუნა. იმისთვის ბურგერისთვის. გამრიალებია ჩერი. და ლიზის გვიყვარს. ერთი ბანანი ხოლე რომ ლიზამ ტასამ წაიღოს. და ძალიან გემრიელი იოგურტები, ნახეთ. იცი როგორ პლასტელინი. ხო ნახე. ბრელოკი. პასუნას შეუძლია ბრელოკების კოლექცია გახსნას. ანუ აი, ნახე, რა პატარა ზომის. და სტიკერები. რა მაგარი. აუ, ძალიან კაი ბოქსია, წიეს ყიდოთ ხოლმე. და თვითონ ეს ყუთიც ლამაზია ძალიან. როგორც ყივრი ნახე, ხო, ამას უყურე. და ეს ბამბის მაროჟინე მაყიდინე კიდე ნიკოლასი პასუნა. ეს კოკა-კოლა. ეს იოგურტი 4 ცალი ვიყიდე ყველასთვის სათითაოდ. და ესეც მეოთხე. ეს მდიელი რო შემოდი, ყვანი რომ ალბათ უკვე შემომჩნიეთ. და აი ეს არის კიდე ძალიან გემრიელი. 35 ლარის იყო ნიკორაში რაც ვიყიდე ეს ყველაფერი. ეს არის ყველაზე მეტად. არა და ბევრი არაფერი არ არის. იოგურტია 4 ცალი. ეხა დავაგებოთ ეს არის. და მე უბნის მაღაზიაში შევედით, ვაიმე ეს მაწონი წაიქცა, მას ნაღებია და ხალხო ამას ვიცევთ? ორი ცალი მაწონი, ძალიან გემრიელი მაწონებია ხომ? ხალხო აი და ჟამაში უფრო კაი ბევრი ყველი ვიყიდე, იმიტომ რომ სულგუნი არ იყო და ეს იმერული პატარა ვიყიდე. ტასო ვიდეოს ვიღებ შედეგი. ქინძი და 3 ცალი კიტრი. კარტოფილი და პური და ლავაში. აი, უბნის მაღაზიაშიც 35 ლარი, 70 ლარი დავხარჯე, მაგრამ საერთოდ, რა ვიცი, ერთ საჭმელი არც გეკეთება რა. დამავიწყოთ თქვენთვის ეს ძეხვი მეჩვენებინა. მოყვარული, ესეც უბნის მაღაზიაში ვიყიდე და ეს მოიტანა კიდე ჩემო ხმარმა გუშინ უნივერსალიდან. ეს უკვე აუგლის არის. ყველი დავჭერი. ჩაიფშხნა. ეხლა ამეებს მივალაგებ და იოგურტი უნდა ვჭამო, სიამოვნები და ყავაც უნდა დავლიო.